ელექტრონული მმართველობის დანერგვა ადგილობრივ თვითმმართველობებში საკითხზე საკოორდინაციო შეხვედრა გაიმართა. პროექტი მიზნად ისახავს ადგილობრივი თვითმმართველობის შესაძლებლობის გაზრდას და მოსახლეობის ხარისხიანი მომსახურების მიწოდებას. საქართველოს სხვადასხვა სოფლებში უკვე ფუნქციონირებს 12 საზოგადოებრივი ცენტრი. წლის ბოლომდე კიდევ 8 ცენტრის მშენებლობა იგეგმება. სერვისები არის ხელმისაწვდომი სოფლიდან გაუსვლელად, მათ შორის ყოფილი სამოქალაქო რეესტრის, საჯარო რეესტრის, სოციალური მომსახურების სააგენტოს და სხვა მომსახურებები. გარდა ამისა, ჩვენ მუნიციპალიტეტებში ვნერგავთ ელექტრონულ მმართველობას და მომავალი წლიდან არაერთგან უკვე ჩვენ შევძლებთ, რომ ვნახოთ ძალიან ეფექტური თვითმმართველობები, რომლებიც იქნებიან მოქალაქეებზე ორიენტირებული და განახორციელებენ მათ მომსახურებას. ჩვენ ერთობლივად გვაქვს სამუშაო ჯგუფები შექმნილი და ვფიქრობთ, რომ ერთის მხრივ ჩვენი ძალისხმევა, რომელიც თვითმმართველობის რეფორმაზე არის ორიენტირებული, მეორე მხრივ მათი ძალისხმევა, რომელიც ახალი ტექნოლოგიების დანერგვასკენ არის მიმართული, არის საერთო წერტილები თანამშრომლობისა და საბოლოო ჯამში აისახება თვითმმართველობის განვითარებაზე და მოქალაქეთა მდგომარეობის გაუმჯობესებას.